Cartuli delegația Ucraina și dres miem gzaure baholo oficialuri vizite bi Kiev și ucă hoali dan daițreba. Cartuli deputate bi im calăcheb și ceaulen sadăți rusma ocupante ma dană șaului sunt zime cu ali datoves. Șehu Draighe gmeba Ucrainis radă stau și domarestan Ruslan Stepan Ciuctanăț. Sau bari sa cartulă Ucrainis urtietope șeheba. Vizitis detalebze deputate ma dres parlamentis stau și domarestan erta dimșeles. Șaua papuașului schemzgone lobit Ucraina și țhra deputati ceaua. Delegația și icnebian vice Speakerebi David Sergeenko, Archil Talakwadze da Levan Ioseliani. Aseve Kartuli Otsnebis deputati Beka Odisharia. Delegația și opozițiidan Ana Natsulishvili, Vahtang Megrelishvili, Khatuna Samnidze da Gheorghe Khodjevanishvili iknebian. Ucraina și saparlamento delegațiastan ertad gamgzaurebaze uari tkva naționalurma mozraobam. Chveni mizani da chveni sorvili gakhvat Ukrainashits, chvens megobrebs. Miusamdzimrot im dzime adamenul danakargebtan dakavshirebit romelits ძალიან სამწუხაროდ ამ ომს ახლავსთან და ასევე ჩვენი საპარლამენტო გუნდის პოლიტიკური მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოვხატოთ უკვე კიევში უკრაინაში. დელეგაციის შემადგენლობა არის წარმომადგენლობითი და მერწმუნეთ დღეს ნაკლებად აინტერესებს ვინმეს ნაციონალური მოძრაობიდან რომელიმე სხვა ფრაქციიდან ერთი ადამიანით მეტია თუ ნაკლებია. მართალი გითხრათ ეს არის მეათე ხარისხოვანი საკითხი. ზოგადად არ მგონია რომ იმ ვითარებაში რა ვითარებაში ცხევანდელი მსოფლიოა ამ საკითხებზე გარჩევა უნდა იყოს საქართველოში პოლიტიკური დღესასრიგის მთავარი მდგენელი. მე იმაჩნია რომ დღეს თუ ვინმეს აქვს მსოფლიოში წითელი ხაზების დაწესების უფლება, ეს არის უკრაინელი ხალხი და მათი წარმომადგენელი რადას სპიკერი საქართველოდან ელის საპარლამენტო დელეგაციას. დაგვიანებული, მაგრამ აუცილებელი ვიზიტი, რომელიც შესაძლებელია გახდეს საფუძველი და იმედი მაქვს რომ ასეც იქნება, რომ აღდგეს ურთიერთობები ის დაზიანებული ურთიერთობები საქართველოს და უკრაინას შორის და ჩვენს მოქალაქეებს პირველ რიგში, ჩვენს პარტნიორებს უკრაინაში და მთელს ცივილიზებულ სამყაროს ვაჩვენოთ, სად დგას საქართველო. რადგან ეს იქნება საქართველოს მკაფიო პოზიცია, რომ ჩვენ ვართ ჩვენი პარტნიორების გვერდით. ომში ყოფ უკრაინასთან გვერდით. საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია უკრაინაში რადას თავმჯდომარემ რუსლან სტეპანჩუკმა მიიწვია. ქართული ოცნება უკრაინაში ჩასვლაზე თავდაპირველად უარს აცხადებდა. თუმცა საზოგადოებისა და ოპოზიციის ზეწოლის შედეგად მართლმა პარტიამ პოზიცია შეცვალა და საბოლოოდ მეგობარ ქვეყანაში ოფიციალური ვიზიტი დაგეგმა.